ვენის კლასიკოსები, იოზეფ ჰაიდნი, ვოლფგანგ ამადეუს მოცარტი და ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი, მუსიკის ისტორიაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ტრიოა, რომელმაც კლასიკური სტილის სრულყოფა და განვითარება შეძლო. იოზეფ ჰაიდნი ხშირად სიმფონიისა და სტრინგ კვარტეტის მამად მოიხსენიება. მან შექმნა მკაფიო ფორმა, სტრუქტურა და ბალანსი მუსიკაში. ჰაიდნის შემოქმედებაში იგრძნობა წესრიგი, სიმარტივე და ნათელი ლოგიკა. სწორედ მან ჩამოაყალიბა ის საფუძველი, რომელზეც კლასიკური მუსიკა აშენდა. ვოლფგანგ ამადეუს მოცარტმა ამ ფორმებს სული შთაბერა. მისი მუსიკა საოცარი სილამაზით, ემოციური სიღრმითა და ბუნებრივი ჰარმონიით გამოირჩევა. ოპერებში, სიმფონიებსა და კონცერტებში მან ადამიანური გრძნობების მთელი სპექტრი გადმოსცა: სიხარული, ტკივილი, სიყვარული. მოცარტის მუსიკა ერთდროულად მარტივიცაა და გენიალურად დახვეწილიც. ლუდვიგ ვან ბეთჰოვენი კი კლასიციზმიდან რომანტიზმისკენ გადასვლის სიმბოლო გახდა. მან გააფართოვა მუსიკის საზღვრები, გააძლიერა დრამატიზმი, ემოცია და ინდივიდუალური გამოხატვა. ბეთჰოვენის მუსიკაში უკვე იგრძნობა ადამიანის შინაგანი ბრძოლა, თავისუფლებისკენ სწრაფვა და ძალა, რომელმაც მომავალი ეპოქები განსაზღვრა. მათი მთავარი გავლენა მუსიკაზე უზარმაზარია. ჰაიდნმა შექმნა ფორმა, მოცარტმა მას სრულყოფილი სილამაზე მიანიჭა, ხოლო ბეთჰოვენმა ეს ფორმა გაარღვია და ახალ ემოციურ სამყაროში გადაიყვანა. სწორედ ვენის კლასიკოსებმა დაადგინეს ის გზა, რომელსაც შემდგომში თითქმის ყველა კომპოზიტორი გაჰყვა.